ახლა მინდა გაგაცნოთ Canva-ს recording studio. შეგვიძლია პრეზენტაციები, ვიდეოები გავახმოვანოთ და ჩვენი თავიც ჩავსვათ კუთხეში. ამისთვის შევდივართ Share-ში, შემდეგ Present-ში და Present and Record. გადაგვიყვანს recording სტუდიოში. აქ უკვე შეგვიძლია მიკროფონი ავარჩიოთ, ასევე კამერაც ჩავრთოთ და უკვე დავიწყოთ გახმოვანება. გვერდით ასევე, როდესაც დავაწვევით აი ამ edit-ის ღილაკს, შეგვიძლია ტექსტი ჩავწეროთ, რომელსაც წავიკითხავთ და ბევრად უფრო მარტივი გახდება ეს პროცესი. შემდეგ შეგვიძლია ან დავაპაუზოთ და ისევ გავაგრძელოთ, ან შეგვიძლია უკვე მოვრჩეთ ჩაწერას და შევინახოთ. შემდეგ აპლოუდებიდან გადავალთ აუდიოში, აქ დაგვხვდება ჩვენი ჩანაწერი და დავამატებთ პრეზენტაციას თუ ვიდეოს. ჩამოვტვირთავთ დიზაინს და უკვე მზად არის ჩვენს მიერ გახმოვანებული პროექტი. ასევე აღვნიშნავდი, რომ დამატებითი მიკროფონის გარეშე ძალიან მკაფიოდ და მკვეთრად იწერს ხმას.